მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა. ასეთ თემაზე. დღის სამი არკანი. დღის სამი არკანი, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო, დღის სამი არკანი თქვენს დღევანდელ დღეს. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ვნახოთ აბა როგორ ხედავს. როგორ ხედავს ოშო ცენტარო თქვენს დღევანდელ დღეს. რას უნდა იყოთ ფრთხილად? რა უნდა გაითვალისწინოთ? სიტუაცია, რომელსაც თქვენ დღეს გეგმავთ, რა უნდა გაითვალისწინოთ ამ სიტუაციაში? თქვენი ადგილი ამ სიტუაციაში და ასე შემდეგ. ვნახოთ. შევხედოთ ზოგადად დღევანდელი დღე თქვენთან მიმართებაში ვნახოთ. ზოგადად თქვენთან მიმართებაში ვნახოთ როგორ გამოიყურება დღევანდელი დღე. დღევანდელი დღე. ბედნიერად გრძნობთ თავს დღევანდელ დღეს. ძალიან კარგად გრძნობთ თავს. ყველაფერი ძალიან ადვილად გამოგივათ. მაგრამ მაინც შევხედოთ წყალქვეშა დინებები გვაინტერესებს. იმიტომ რომ სადაც არის ბედნიერება, იქ კუნძულში მიძინებული არის ნეგატიური ენერგიებიც, ხო? ეს უკვე ყველამ ვიცით. ვნახოთ აბა რა უნდა გაითვალისწინოთ დღევანდელ დღეს. ეხლა მივყვეთ პირადი ურთიერთობა. როგორ ჩანს დღეს, დღევანდელ დღეს, თქვენი პირადი ურთიერთობა? პირადი ურთიერთობა, რაღაცა მთავრდება თქვენს პირად ურთიერთობაში კონკრეტულ პიროვნებასთან, ეს სულაც არ არის ცუდი. რაღაცა მთავრდება, რაღაცა იწყება, შეიძლება რაღაცა განახლების პერიოდი იწყება, ან შეიძლება ვინც გასასვლელი იყო თქვენი ცხოვრებიდან, ის გადის უბრალოდ. და თქვენ თავისუფლდებით. აბა ვნახოთ შემდეგ რა მოყვება ამას. კი ბატონო, რაღაცა მთავრდება, გაურკვევლობა, სიმძიმე. შეიძლება ითქვას, რომ რაღაც განთავისუფლდებით რაღაცა ძველი ტვირთისგან. რაღაც აი ესეთი შეგრძნება გექნებათ და ჩათვალეთ, რომ დღევანდელი დღე იქნება აი ეს. შემსუბუქების პერიოდი. რაღაც ფიქრებისგან განთავისუფლება, პიროვნებისგან განთავისუფლება. შეიძლება პიროვნება გამოსწორდეს და თქვენ შკუაზე წამოვიდეს, ესეც არ არის გამორიცხული. თქვენ ორს როგორ ხედავთ? ოშო ზენტარო. დაძაბული ხართ? დაძაბული ხართ, მაგრამ თქვენი შესაძლებლობები ჩანს ძალიან ისეთი ძლიერი, ძალიან მაღალი ენერგეტიკა ჩანს თქვენი. თქვენ გამარჯვებული ხართ აი ამ სიტუაციაში. მე ვფიქრობ აი ამ ინფორმაციით, რომ თქვენ განთავისუფლდებით აი ამ ურთიერთობიდან და გავწიოთ ეს განსე. რაღაც არასასურველი ხდება, რაღაც არასასურველი, რაც თქვენ ტვირთად გაწევთ კისერს, ეგესმით ტვირთად. ეს არის თქვენი საფიქრალი, ეს არის თქვენი პრობლემა. განთავისუფლდით რატკინდათ. რატკინდათ გაუშვით წარსულში და გადადგით ნაბიჯები. ცხოვრება გრძელდება. მოიშორეთ ტვირთი. რაც უფრო ადრე მოიშორეთ, ხდება კიდევ უფრო უკეთესი. ვნახოთ თქვენი მომავალი. ძალიან ისე მოკლედ, რამდენადაც ეს ზოგადად დღის ინფორმაციაზე ვსაუბრობთ და ისე მოკლედ შევეკითხოთ თქვენი მომავალი. აი ამ ურთიერთობის დასრულების შემდეგ. ურთიერთობის დასრულების შემდეგ. ისევ და ისევ გეუბნებით, დღევანდელი დღე თქვენთვის არის ძალიან ბედნიერი დღე. ძალიან კარგი დღე. აი ნახეთ, თქვენი მომავალი. შეიძლება დღესაც იწყება. შეიძლება დღეს იწყება ეს ურთიერთობა ძალიან კარგი ფიზიკურ და სულიერ დონეზე, რაღაც აი ისეთი კარგი ჰარმონიული კავშირები. ორი ადამიანის ურთიერთობა. თქვენი შესაძლებლობები, თქვენი აი იცით რა, ისეთ მაღლა იგრძნობთ თავს, მაღლა ფრენთ, გესმით, აი თქვენი სიხარულით. ხო იტყვიან ხოლმე, რომ მე7-ცაზე დაფრინავს სიხარულით, რაღაც აი ესე. აი ესეთი სიტუაცია ჩანს, თქვენი სიხარული, თქვენი ბედნიერება. მაგრამ აქვე არ დაგავიწყდეთ სამყაროს დაუწერელი კანონი, ოქროს შუალედის კანონი, რომ ყოველთვის არის აი ასეთი ბედნიერების მიღმა რაღაცა წყალქვეშა დინებები. ისიც არ დაგავიწყდეთ. ასე რომ ზომიერება დაიკავეთ. ზომიერება არ დაგავიწყდეთ.
შემდეგ გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, ხო? ფინანსები, კარიერა, ბიზნესი ნახოთ. ფინანსები, კარიერა, ბიზნესი. როგორ ხედავს დღევანდელი დღის გადასახედიდან ფინანსებს, კარიერას და ბიზნესს ნახოთ. ფორტუნა თქვენს მხარეს არის. ბედის ბორბალი თქვენ ინტერესები ტრიალებს. როგორც მოკლედ წესი, ყველა, თითქმის ყველა ადამიანი არის წარსულში ჩარჩენილი. წარსულის ფიქრები, აი ეს არ გასვენებთ რაღაცა გონებაში, წარსულის თითქოს შეცდომა, იმ შეცდომებზე ფიქრობთ და ასე შემდეგ. წარსულში გეხვეწებით, გაუშვით წარსული წარსულში. აღარ გინდათ ეს წარსულის ფიქრები რა, არ გინდათ, იმიტომ რომ თქვენ გელოდებათ ძალიან კარგი მომავალი, შეხედეთ. სამყარო გთავაზობთ ახალს, კარგს, განახლებულ ენერგეტიკას. თქვენ კი მაინც ჩასაფრებული ხართ, ჩაბღაუჭებული ხართ ამ წარსულზე და ვერ გამოდიხართ ამ წარსულიდან. წარსულის გულის ტკივილი, ჩანსა გულის ტკივილი რაღაცები, ნუ წარსულში ყველას გვაქვს რაღაცა გულის ტკივილი, ხო? თუ ვთქვათ რაღაცა გვახსენდება, ყოველთვის აღატომღაც აი ეს ცუდი ფიქრები ამოგვიტივტივდება ხოლმე გონებაში, რაღაც აი ესე ხდება. მოდით რა, ვიფიქროთ კარგზე, პოზიტიურზე. რამდენადაც ჩვენივე ფიქრებით ვიზიდავთ რაღაც კარგს, ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, ჩვენი ცხოვრების სცენარისტები, ჩვენი ფიქრებით ვართ ჩვენ თვითონ. იმიტომ რომ რაზედაც ვფიქრობთ, ის ვართ ჩვენ. რაზედაც ვფიქრობთ. და ამიტომ ეს არ გვინდა, ეს წარსული. ღალატი იყო, ეჭვიანობა იყო, თუ რაც იყო, ეს გაუშვით ყველაფერი წარსულში. ბედის ბორბალი ტრიალებს სათქვენოდ. გაითვალისწინეთ, ბედის ბორბალი ტრიალებს სათქვენოდ. ეხლა დგას პერიოდი, ფორტუნა თქვენს მხარეს არის. გამოიყენეთ რა ეს პერიოდი. გამოიყენეთ. შემდეგი საკითხი, ჯანმრთელობა. ნახოთ, როგორ ხედავს დღევანდელ დღეს ჯანმრთელობას ოშოზე დაროსგან. ჯანმრთელობა, რა თქმა უნდა, ჯანმრთელობის პრობლემა, ესეც ემოციებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ აქ ჩანს წყლის დედოფალი, იმღებლობა, დედოფალი მოწყენილი და ემოციებში, აი ეს ემოციები. მაგრამ იცით რა არის, არაფერი არ გაქვთ თქვენ სანერვიულო, იმიტომ რომ ყველაფერი არის წარსულში, დარჩა ყველაფერი წარსულში და ნახეთ რა მხელა ისევ და ისევ წარმატება ჩანს, თავბრუ დამხვევი. აქვე შეგახსენებთ, ეს წარმატება რომ შეინარჩუნოთ ჰარმონიულად, გაწონასწორდით და გახსოვდეთ სამყაროს დაუწერელი კანონი, ოქროს შუალედი. აი, ნახეთ, სიუხვე, გიმართლებთ თქვენ როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე მატერიალურად, წარმატების მხრივ და ჯანმრთელობის მიმართულებით. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, შეინახოთ. ეს არის თქვენი არკანი, დღის არკანი, თუნდაც ჩათვალეთ ასე, რომ ეს არის დღის ინფორმაცია, დღის არკანი. და აი ამ ინფორმაციაში აგრეთვე არის ის ნიშნები, მინიშნებები, რომელიც ახლო მომავალშიც გამოჩნდება. გესმით? ახლო მომავალში განხორციელდება აი ეს მინიშნებები, რაც ამ არკანში ჩანს დღევანდელ დღეს. შემდეგ და ბოლოს, თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს ჩანაფიქრს დღევანდელ დღეს, შევხედოთ. როგორ ხედავს თქვენი ჩანაფიქრი, თვითონ ჩანაფიქრს როგორ ხედავს, ნახოთ. აბა, თქვენი ჩანაფიქრი, ადამიანებო, არის ეს. დღევანდელი დღისთვის თქვენ სხვაზე არაფერზე არ ფიქრობთ, ქალბატონებო და მამაკაცებო? დღევანდელი დღის ჩანაფიქრი არის ეს, რომ თქვენ საყვარელ ადამიანთან იყოთ აი ასე, ბედნიერად. მოდით ნახოთ ეს ჩანაფიქრი, როგორ ხედავს ამ ჩანაფიქრის გაგრძელებას დღევანდელ დღეს, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო? სტრესულია, ნერვიულობთ, რაღაცაზე ღელავთ. რა იქნება, როგორ იქნება? აქვე მინდა გითხრათ, რომ თქვენ იმყოფებით რაღაც თქვენი პარტნიორის მანიპულირების ზეგავლენის ქვეშ. ნუ პრინციპში თქვენი გრძნობები დიდი ჩანს.
თქვენ გათამაშებთ აი ეს გრძნობები, მაგრამ მინდა კარგად გაიგოთ. მოკლედ შეყვარებული ხართ. შეყვარებული ხართ და გეფიქრებათ თქვენ ამ პიროვნებაზე. აქ ამოვიდა არკანი დღემანდელი დღის ჩანაფიქსთან დაკავშირებით. არაფერი, დამავი დროს ყველაფერი. თქვენზეა დამოკიდებული სიტუაცია, როგორ განვითარდება. მთლიანად თქვენზე. კიდევ და კიდევ გიმეორებთ, თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორებიც, ოპერატორებიც და სცენარისტებიც. თქვენზეა დამოკიდებული, თქვენ მიყავთ აქ პარადი. თქვენ შეგიძლიათ დაანგრიოთ ეს სიტუაცია, თქვენ შეგიძლიათ გააგრძელოთ, თქვენ შეგიძლიათ გააბედნიეროთ ეს სიტუაცია და თქვენ შეგიძლიათ რომ საერთოდ დღესვე დაასრულოთ. აი რაღაც ესეთი ინფორმაცია. მაგრამ ზოგადად მოდით აი ასეთი განწყობით იყავით დღევანდელ დღეს. ეს არის ძალიან ძალიან კარგი განწყობა. ეს არის ბედნიერება, ორი ადამიანის ბედნიერება სულიერ ტონეზე. პირველი ენერგეტიკული არხის ზეიმი, მულათხარა. გისურვებთ, რომ ყოველთვის აი ესეთი ბედნიერი ყოფილიყავით. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით, დიდი მადლობა, რომ მისმენდით. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, დამირიგეთ, დამიმესიჯეთ, დავდგათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ იქნებით შემკითხველი, მე ვიქნები ტაროლოგი, შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. ვისაუბროთ ტაროსთან, გავიგოთ, რისი თქმა უნდა. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. ასე გვეხმარება ტარო ჩვენ. ნებისმიერ სფეროში, ნებისმიერ საკითხში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. ბედნიერი დღე ქონოდეთ, წარმატებული დღე ქონოდეთ და სიყვარულით სავსე დღე ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.